საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტი ახალ კვლევის შედეგებს აქვეყნებს. შეერთებული შტატების მიერ დაფინანსებული გამოკითხვა საქართველოში 20 მარტიდან 6 აპრილამდე მიმდინარეობდა. შედეგები პარტიების რეიტინგს, მოსახლეობის დამოკიდებულებას ქვეყნის პოლიტიკის მიმართ, სხვადასხვა ინსტიტუციის მიმართ, მოქალაქეების ნდობას და სხვა საკითხებს ეხება. კითხვაზე შემდეგ კვირას რომ საპარლამენტო არჩევნები ტარდებოდეს, რომელ პარტიას მისცემდით ხმას? მოსახლეობის პასუხები ასე გადანაწილდა: ერთიანი ნაციონალური მოძრაობა 45%, ქართული ოცნება 15%, ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობა 9%, სხვა პარტიები 4%. Კითხვა ეხება საპრეზიდენტო არჩევნებსაც, შემდეგ კვირას რომ იყოს საპრეზიდენტო არჩევნები, რომელ კანდიდატს მისცემდით ხმას? ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი 37%, ბიძინა ივანიშვილი 19%, გიორგი თარგამაძე 10%. Შეკითხვები დაისვა ოპოზიციურ ლიდერებთან დაკავშირებითაც, რაზეც პასუხები ასე გადანაწილდა: კითხვაზე, რომელ ოპოზიციურ ლიდერს ენდობით, მოსახლეობის 28%-მა გიორგი თარგამაძე დაასახელა, ხოლო 21%-მა ბიძინა ივანიშვილი. Კითხვები პოლიტიკურ ლიდერებსაც შეეხო. აქ მიხეილ სააკაშვილი ლიდერობს, მას 67% აქვს.